რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3. მოგესალმებით, ეთერშია სამედიცინო გადაცემა პრევენცია. მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს, ჯორჯიან ტაიმსის მსმენელებს და მივესალმებით მაყურებლებს სოციალურ ქსელში. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა აუტიზმი. ვისაუბრებთ ყველაფერზე, რაც აუტისტური სპექტრის აშლილობას უკავშირდება. 2 აპრილს მსოფლიოში აუტიზმის შესახებ ცნობიერების ამაღლების დღე იყო, ახლა კი ცნობიერების კვირეული გრძელდება. რაც შესაძლებლობას გვაძლევს გავაკეთოთ მცირედი იმისთვის, რომ ცხოვრება უკეთესი გავხადოთ აუტიზმის მქონე ბავშვების, მშობლებისა და ოჯახის წევრებისთვის. რა ვიცით აუტიზმის შესახებ, როგორ უნდა მოხდეს აუტიზმის მქონე ბავშვების, ადამიანების სოციალური ადაპტაცია, რეალიზაცია, როგორ ხდება აუტიზმის დიაგნოსტიკა და რა მეთოდები არსებობს აუტისტურ სპექტრთან სამუშაოდ. ამის შესახებ გადაცემა პრევენციის სტუმარი, ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ბავშვთა ამბულატორული განყოფილების ექიმი რეზიდენტი თინათინ დვალიშვილი ისაუბრებს. მოგესალმებით, ქალბატონო თინათინ, მადლობას მოგახსენებთ ეთერში სტუმრობისთვის. ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თითოეულმა ადამიანმა საკუთარი წვლილი შეიტანოს იმაში, რომ ამ ადამიანებს შევუმსუბუქოთ მდგომარეობა და დავეხმაროთ სოციალურ ადაპტაციაში. და ამისთვის მე მგონი საჭიროა სწორი ინფორმაციის მიწოდება, რასაც ჩვენი დღევანდელი გადაცემა ემსახურება. მაშინ დავიწყოთ პირველი შეკითხვით, რა არის აუტიზმი? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და მსმენელებს. რაც შეეხება აუტიზმს, უფრო სწორი იქნება ვიხმაროთ ტერმინი აუტისტური სპექტრის აშლილობა. ეს არის ქოლგა ტერმინი, ანუ ზოგადი ტერმინი, რომელიც მოიცავს რამდენიმე სფეროში გამოხატულ პრობლემებს. ანუ აქ გულისხმობს სოციალური ინტერაქციის და კომუნიკაციის პრობლემებს, ინტერესთა შეზღუდულობას და სტერეოტიპულ ქცევებს. ამ მდგომარეობებს თან ახლავს გონებრივი ჩამორჩენილობა, ქცევის დარღვევები, ყურადღების დარღვევები, სირთულეები, ასევე ძილის დარღვევები, უბრალოდ და ასევე კვების დარღვევებიც. ანუ აქ უფრო დავკონკრეტდები, მე რა იგულისხმება, მაგრამ ზოგადად ესე რომ ვთქვათ, აუტისტური სპექტრის აშლილობა ეს არის სოციალური და კომუნიკაციური პრობლემები, ინტერესთა შეზღუდულობა და სტერეოტიპული ქცევები, ესე რომ ვთქვათ, მოკლედ. და რა ასაკშივლინდება აუტიზმის პირველი ნიშნები და რა ნიშნებია ეს, რომ უფრო კონკრეტულად მივაწოდოთ საზოგადოებას ინფორმაცია. რაც შეეხება ასაკს, ძირითადად 3 წლის ასაკშივლინდება, მაგრამ უფრო ადრეც შეიძლება გქონდეს სასიგნალო ნიშნები. ანუ რაც შეეხება ამ უფრო ადრე თვეებს. ნორმალურად, როდესაც ვითარდება ბავშვი, ჯერ კიდევ 2-3 თვის ასაკში, უკვე ბავშვს აქვს სახეებზე რეაგირება, შეუძლია თითის დაჭერა და იღიმის. აუტიზმის შემთხვევაში ეს დარღვეულია. 8 თვის ასაკში უკვე აუტიზმის შემთხვევაში ვლინდება სოციალური ინტერაქციის დეფიციტი, ანუ აქ გულისხმობ არ რეაგირებს დაძახებაზე, არ ღუღუნებს და ინტერესს არ იჩენს ადამიანებისადმი. შემდეგ უკვე 12-24 თვის ასაკში ვლინდება, ეს არის სოციალური თამაშების დეფიციტი, ანუ ურჩევნიათ მარტო ყოფნა, მარტო თამაში. ასეთ ბავშვებს, როდესაც რამეს იტკენენ, არ სჭირდებათ, არ ითხოვენ დამშვიდებას სხვებისგან და კიდე ერთი მნიშვნელოვანი არის ის, რომ არ რეაგირებენ ადეკვატურად მშობლის ემოციის sapasუხოდ. რიგ შემთხვევაში ერთი რაც მინდა დავაზუსტო, ნორმალურად მიმდინარეობს ეს განვითარების პროცესი და დაახლოებით 18-24 თვემდე და შემდეგაც შეიძლება მოხდეს ეგრეთ წოდებული რეგრესი. ანუ ეს ყველაფერი ნორმალურად მიმდინარეობს განვითარება, იქ მეტყველება, ქცევა, ასე შემდეგ, უცებ ჩერდება. ანუ ეს ყველაფერი ქრება. და აი რა შემთხვევაში უნდა მიმართოს მშობელმა ექიმს? აი პირველი ნიშანი ან თუნდაც პირველი გამოვლინება რა არის, რაც აი თქვათ განგაში ზარი უნდა შემოკრას და ექიმთან წაიყვანოს აუცილებლად ბავშვი. ხო, ეხლა მოკლედ ვიტყვი, რას უნდა მიაქციოს მშობლებმა ყურადღება. დავიწყებ მეტყველებით.
მეტყველების განვითარება. ანუ მეტყველებს ბავშვი თუ არა ასაკის შესაბამისად, მეტყველებს თუ არა გამართულად, თავისებური ენით, ან ხო არ იყო ისე რომ ადრე მეტყველებდა და უცებ შეწყვიტა მეტყველება. ასეთ ბავშვებს ახასიათებს ექოლალიები და ასევე ხშირად საუბრობენ მესამე პირში. ასევე სახელი დაძახებაზე რეაგირებს თუ არა, მზერითი კონტაქტი როგორი გვაქვს, ასეთ ბავშვებს აქვთ მომატებული მგრძნობელობა ხმაურის მიმართ, აი მაგალითად ფენის ჩართვის შემთხვევაში მტვერსასრუტის ხმაურზე, ყურებზე იფარებენ ხელს ან ერიდებიან ხმაურს, ან გადიან ოთახიდან. ასევე სტერეოტიპული მოქმედებები და თამაშები, ანუ გულისხმობ, რომ უაზროდ სირბილი, ხტუნვა ადგილზე, ტრიალი, ბზრიალი, უყვართ ბორბლების ტრიალი, მწკრივში დალაგება საგნების, ასევე უცნაურად ამოძრავებენ ხელებს. ანუ სახესთან თვალების წინ უყვართ ეს ხელების უცნაურად მოძრაობები, თითქოს ითვლიან თითებს. და ქცევითი პრობლემები, რა თქმა უნდა, მაგალითად, აი, როდესაც სასურველს ვერ მიიღებენ, მომატებულად აქვთ გამოხატული ეს საპასუხო რეაქციები, ანუ რასაც ტანტრუმს ეძახიან ხოლმე, ეს ტირილი, იატაკზე გაწოლა, კივილი და ასე შემდეგ. თუმცა შეიძლება სხვა ბავშვებსაც ჰქონდეთ მსგავსი რეაქციები, ანუ უფრო გამოკვეთილად გულისხმობთ ამას, რომ შესაბამისად უფრო მეტად გამოხატულად, რაც ახსენეთ მტვერსასრუტის ხმაური, ეს ჩემს შვილსაც აქვს მსგავსი გამოვლენა, თითქმის ბევრს, იმიტომ რომ აი ეს ძირითად ხმაურებზე ბავშვებს შიშები ემართებათ, მაგრამ ეს გამოკვეთილი რეაქცია უნდა იყოს ბავშვების მხრიდან. უფრო მომატებულად. უფრო მომატებული. და რა ასაკში ხდება დიაგნოსტიკა და როგორ ხდება, რა მეთოდებით ხდება დიაგნოსტიკა ჩვენთან აუტიზმის დიაგნოზის? რაც შეეხება დიაგნოსტიკას, ძირითადად 3 წლის ასაკში, მაგრამ თუ მშობელი მანამდეც შეამჩნევს რაიმეს, რაც არ მოეწონება ბავშვი და რასაც ჩვენც გვეუბნებია მშობლები, რაღაც არ მოგვეწონება, ეს ნებისმიერი რამ შეიძლება იყოს, აუცილებლად უნდა მივიდეს სპეციალისტთან და ყურადღება უნდა გაამახვილოს ამაზე. აუცილებლად ეს 3 წლამდე იქნება თუ 3 წლის მერეც, მაგრამ ძირითადად მაინც 3 წლის ასაკში ხდება აუტიზმის დიაგნოსტირება. და როგორ ხდება, როგორ ატარებთ დიაგნოსტიკას? რაც შეეხება დიაგნოსტიკას, პირველად ექიმთან კონსულტაციისას ტარდება ეგრეთ წოდებული სკრინინგ კითხვარი, რასაც M-CHAT-ს ეძახიან და შემდეგ მოდის უკვე დამატებითი დიაგნოსტიკური მეთოდები, ეს არის ADOS-ის კვლევა, რომელიც საკმაოდ გავრცელებულია და ყველა მიცის და ADI-ი. ასევე გვჭირდება ჩვენც და საკმაოდ გამოიყენება ინტელექტის კოეფიციენტის განსაზღვრა ვექსლერის ტესტით. და მაინტერესებს რამდენად მომატებულია აუტიზმის დიაგნოზი საქართველოში, ან როგორია სტატისტიკა წინა წლებთან შედარებით? რაც შეეხება სტატისტიკას, სამწუხაროდ ჯერჯერობით არ აქვს სტატისტიკური მონაცემები საქართველოში, თუმცა ზოგადი სტატისტიკით თუ ვიმსჯელებთ, ამერიკის შეერთებული შტატების სტატისტიკა, რაც მე ვიცი, 68 ბავშვიდან 1 არის შემთხვევა და უფრო ხშირად 5 ჯერ უფრო მეტად არის ბიჭებში ვიდრე გოგონებში. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მარტო ბიჭებს აქვს. უბრალოდ უფრო მეტად ბიჭებში არის გამოხატული ეს დიაგნოზი ვიდრე გოგონებში. და რა იწვევს აუტიზმს? აი ამის შესახებაც ვიცი ძალიან ბევრი ასეთ სხვადასხვაობა და დამტკიცებული არ არის ესე, მაგრამ აი მაინც რა არის გამომწვევი მიზეზი აუტიზმის? შეიძლება რომ გითხრათ. რაც შეეხება ეტიოლოგიას, სამწუხაროდ ეტიოლოგიაც უცნობია. მეცნიერები და მკვლევარები ზუსტ მიზეზს ვერ ასახელებს, მიუხედავად იმისა, საკმაოდ ბევრი კვლევებია ჩატარებული, მაგრამ არ ვიცით, საიდან მოდის და რა იწვევს აუტიზმს. ერთადერთი, რაც შემიძლია აქ დავამატო, აღვნიშნო იმის გამო, რომ საკმაოდ ბევრს უწერია ეს აუტიზმის დიაგნოზი, არის რიგი დაავადებები და საკმაოდ ბევრი, რომლებიც ხშირად მიმდინარეობს აუტისტური სპექტრის აშლილობების სიმპტომებით. როგორც არის მყიფე X ქრომოსომა, ფენილკეტონურია და ასე შემდეგ. ანუ ამ დაავადებებს ზუსტად ის სიმპტომები ახასიათებთ, რაც აუტიზმის დიაგნოზის მქონე ბავშვებს, ანუ რაცაც უკვე ვისაუბრეთ და რაც ჩამოვთვალეთ. აი, როგორია შემდეგ აი მკურნალობის პროცესში, თუნდაც როცა დაუდგინდება ბავშვს აუტიზმის დიაგნოზის შემდეგ მისი სოციალური ადაპტაცია. თუნდა იარონ ბაღში, სკოლაში, განათლების მიღება როგორ ხდება, იმის შესახებ რომ გითხრათ? ეს აუცილებელიც არის ამ ბავშვებისთვის. რა თქმა უნდა, განსხვავებულები არიან და მესმის ეს საზოგადოების დამოკიდებულება, მაგრამ ასეთი ბავშვის მომავლისთვის, მათი განვითარებისთვის, გარემოში ადაპტაციისთვის, რა თქმა უნდა,
აუცილებელია ბაღიც, სკოლაც და საომავლოდ, ეს უნივერსიტეტიც, რა თქმა უნდა. აუცილებელია ნამდვილად და ამაში კიდევ დავამატებ აუცილებლად არ მარტო მშობელი არ უნდა იყოს ჩართული, ოჯახის წევრიც და საზოგადოებაც. თუ არის შესაძლებელი ბავშვის მუსვათყოფნის პერიოდში რაიმე პრევენციული ღონისძიებები ან თუ აუტიზმის დიაგნოზის დასადგენად და შემდეგ გამოსარიცხად თუ ხდება მსგავსი რამ ჩვენთან ამ მსოფლიოში? სამწუხაროდ არ ხდება იმის გამო რომ ეტიოლოგია უცნობია, არ ვიცით მიზეზი, საიდან მოდის აუტიზმი, ამიტომ ვერანაირ პრევენციულ ღონისძიებებს ვერ ვაკეთებთ და ვერც ვურჩევთ. იკურნება თუ არა აუტიზმი საბოლოო ჯამში ხდება თუ არა საბოლოო განკურნება? რაც შეეხება განკურნებას, აუტიზმის დიაგნოზის მქონე ბავშვები საომავლოდ ხდებიან აუტიზმის დიაგნოზის მქონე მოზარდები. მაგრამ ამ რაც უფრო ადრე მოხდება ამ დიაგნოზის დადგენა, შესაბამისად ადრე დაიწყება მკურნალობა, რეაბილიტაციური ღონისძიებები და ასეთ ბავშვებს შანსი აქვს როგორც დამოუკიდებელი ცხოვრების, ასევე უმაღლესი განათლების მიღების და საომავლოდ სასურველი პროფესიის დასაქმების. რა თქმა უნდა, თუ შესაბამისად ჩატარდება ყველა რეაბილიტაციური ღონისძიება. ისევ რომ დაუბრუნდეთ, თქვათ აი ეს რჩევების სახით, რეკომენდაციების სახით მშობლებს, როგორი უნდა იყოს ბავშვის, აუტისტი ბავშვის დღის რეჟიმი, მაგალითად, კვება, ძილი, აი განსხვავებული უნდა იყოს ალბათ ჩვეულებრივი რეჟიმისგან თუ არა? არ უნდა იყოს განსხვავებული, ზუსტად ისეთივე რეჟიმი უნდა გქონდეთ, როგორც თანატოლებს. აქ ვგულისხმობ მოწესრიგებული ძილი, სეირნობის საათები უნდა იყოს განსაზღვრული, კვება უნდა იყოს მოწესრიგებული და აუცილებლად ჩართული უნდა იყვნენ სხვადასხვა ღონისძიებებში, სხვადასხვა რეაბილიტაციურ ღონისძიებებში. და ამას მარტო მშობელი არ უნდა იყოს ამაში ჩართული, ოჯახის სხვა წევრებიც. უნდა იმუშაონ ბავშვთან აქტიურად. და აი კონკრეტულად ვის უნდა მიმართონ მშობლებმა, ვისაც ეს დაავადება აწუხებს, რომელთა შვილებსაც ეს დაავადება აწუხებთ? სპეციალიზირებულ კლინიკას, აქ გულისხმობ, სადაც არის ბავშვთა ფსიქიატრი, მულტიდისციპლინარულ გუნდთან ერთად ახდენს ამ პრობლემის შესწავლას და შესაბამისად რეკომენდაციებს მშობლებს თუ რა თერაპიით, რა რეაბილიტაციური ღონისძიებები თუ რა მკურნალობით უნდა გაგრძელდეს შემდეგ ბავშვის ეს შემდეგ ცხოვრება და ასე შემდეგ. ასევე ქალბატონო თინათინ ცნობილია, რომ აუტისტის მქონე ბავშვებს აქვთ განვითარებული მათემატიკური უნარები. როგორ უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაში მშობელი? ხელი უნდა შეუწყოს თუ არა ამ მიმართულებით განვითარებას, თუ არ უნდა მიაქციოს საერთოდ ყურადღება, როგორი არის პრაქტიკა ამ დროისთვის? რაც შეეხება მათემატიკურ უნარებს, ზოგიერთ ბავშვს არა მარტო მათემატიკის უნარი, შეიძლება სხვა ნიჭიც ჰქონდეს და თუ რა თქმა უნდა მშობელი ამაში ამჩნევს, ეს ჩვენგანაც არ ჭირდება რეკომენდაცია, აუცილებლად ხელი უნდა შეუწყოს მის განვითარებას. ასევე ჰოლივუდის ცნობილი ვარსკვლავები ტომ კრუზი, სტალონე ცნობილია, რომ ბავშვობაში დაუდგინდათ მათ აუტიზმის დიაგნოზი. არასწორი დიაგნოზის დასმა მოხდა ამ შემთხვევაში, თუ არ შეუშალა ხელი აუტიზმმა მათ მომავალ საქმიანობასთან, წარმატებულ საქმიანობას, აი ამ შემთხვევაში რა ხდება? რაც შეეხება ამ თემას, მე ზუსტი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით არ მაქვს, მაგრამ ერთადერთი რაც მინდა ვთქვა, ეს დიაგნოზი ხელს არ უშლის წარმატებას. ძალიან კარგი, ძალიან კარგია. ასევე მინდა კითხოთ პანდემიასთან დაკავშირებით, რა გამოწვევების წინაშე დააყენა პანდემიამ აუტისტური სპექტრის ადამიანების ცხოვრება, რადგან აი როგორც თქვენ აღნიშნეთ და როგორც ამბობენ, ეს ცვლილებები ძალიან მოქმედებს მათზე. თუმცა ახლა მატყობინებენ, რომ გადაცემაში რეკლამის დროა და აი ამ კითხვით რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3. მაშასე ბრუნდებით ეთერში გადაცემა პრევენცია, ვსაუბრობთ აუტიზმზე და ჩვენი გადაცემის სტუმარია შეგახსენებთ ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის ბავშვთა ამბულატორული განყოფილების ექიმი რეზიდენტი თინათინ დვალიშვილი. ქალბატონო თინათინ რეკლამამდე დაგისვით შეკითხვა და ისევ გავიმეორებ მსმენელებისთვის და მაყურებლებისთვის, ვინც ახლა შემოგვიერთდნენ პანდემიის გამო. ხომ არ რა გამოწვევების წინაშე დააყენა პანდემიამ უпростоრად აუტისტის ბავშვები, მოზარდები, რადგან ისინი გრძნობენ შფოთვებს, გარკვეულ დისკომფორტს, დაუგეგმავით ცვლილებების გამო.
არა მარტო აუტიზმის დიაგნოზი ბავშვები, ალბათ სხვაებიც ჩვენც ყველაზე საკმაოდ კი მოქმედა ამ პანდემიამ და ამ ბავშვებზე განსაკუთრებით სწორად აღნიშნეთ, რომ მათში მომატებულია შფოთვა, ყველაფერი უფრო სხვანაირად არის გამოხატული ეს ემოციური ფაქტორები ვიდრე ჩვენგან, მათთან სწავლება ეს დისტანციურ რეჟიმზე გადავიდა და ბავშვები აღმოჩნდნენ სოციალურ იზოლაციაში, თუმცა ესეთი ბავშვების კომპიუტერთან ესე რომ ეს თერაპიები ჩაუტარდეთ კომპიუტერით რაღაც იმით ან ვერ ჩერდებიან რა კომპიუტერთან ისე თივე ამ თერაპიას ისეთივე სარგებელი არ ექნებათ ამ კომპიუტერული ამ ონლაინ რეჟიმით როგორც ახლა როცა დადიან და პირდაპირ აქვთ კონტაქტი და უტარდებათ ეს თერაპიები ფსიქოლოგების დახმარებით. ამიტომ საკმაოდ გამწვავდა ეს ქცევითი პრობლემები, მშობლებსაც ძალიან გაუჭირდათ ასეთი პაციენტების მართვა, ამიტომ ჩვენთანაც მომართვიანობა საკმაოდ გახშირებული იყო და გაორმაგდა კიდევაც ამ პერიოდში განსაკუთრებით. ქალბატონო თინათინა ძალიან საინტერესოა ასევე სხვა მითები ვრცელდება აუტიზმთან დაკავშირებით და მინდა ამ გადაცემით გავმიჩნოთ ეს მითები და რეალობა. პირველი ესეთი გავრცელებული მითი არის და ძალიან მტკივნეული და მნიშვნელოვანი თემაა ჩვენთვის ვაქცინაცია, განსაკუთრებით ახლა პანდემიის პერიოდში. იწვევს თუ არა ვაქცინაცია აუტიზმს, რადგან აი ძალიან ბევრი მშობელი უარს ამბობს თუნდაც გეგმიურ ვაქცინაციაზე ბავშვებში, რადგან არსებობს მოსაზრება რომ ვაქცინაცია აუტიზმს იწვევს. კი, ნამდვილად ეგრეა. ჩვენთანაც მოდიან პაციენტები რომ ეს გეგმიური აცრევი ჩაუტარონ თუ არა ამ კითხვით, მაგრამ ეს ასე არ არის. კვლევებიც არის ჩატარებული და არც ერთი კვლევით არ დადასტურდა, რომ აცრები ან ვაქცინაცია იწვევს აუტისტური სპექტრის აშლილობას. უბრალოდ შემიძლია მშობლებს უთხრა, ვინც უკავშირებენ აცრებს, რომ ეს უბრალოდ ემთხვევა, შეიძლება რაღაც მაპროვოცირებელი ფაქტორი იყოს, მაგრამ არა ის რომ აცრა იწვევს აუტიზმს. ნამდვილად არ არის ეგრე და ამიტომ მშობლებმა მითი და არანაირად არ არის რეალობა და აუცილებლად უნდა ჩაუტარონ გეგმიური აცრები ბავშვებს. დიახ. ასევე გაჯეტები და ტელევიზორები არსებობს მოსაზრება, რომ მათი ხანგრძლივი ყურება ძალიან მოქმედებს აუტიზმის განვითარებაზე და ხანდახან პირდაპირაც კი უკავშირებენ მას და 2 წლამდე საერთოდ აკრძალულია ტელევიზორის და ეკრანთან ბავშვის ურთიერთობა. ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით? ესეც არ შეესაბამება რეალობას. ჩვენ მშობლებს, ჩვენ პაციენტების მშობლებს და არა მარტო ჩვენ პაციენტებს, ზოგადად ყველა მშობელს ვურჩევთ, რომ ნაკლები კონტაქტი ჰქონდეთ ბავშვებს ეს აუტიზმის დიაგნოზის მქონე იქნება თუ არა ტელეფონთან და ტელევიზორთან უფრო მეტი უნდა უკითხონ ესაუბრონ ბავშვებს სხვადასხვა ღონისძიებებში ჩართონ და არა ტელევიზორთან და ტელეფონთან მთელი დღის განმავლობაში იყოს ბავშვი. ანუ არ იწვევს აუტიზმს, მაგრამ რეკომენდირებული არ არის ნამდვილად შეიძლება განვითარების გარკვეული შეფერხებების გამოიწვიოს. კი, რა თქმა უნდა, კი. ხანგრძლივმა ყურებამ და ურთიერთობამ ეკრანებთან. ასევე გარემო ფაქტორები, ისე უბრუნდებით გამოწვეულ მიზეზებს, რომელიც ცნობილი არ არის, ვიცით, მაგრამ გარემო ფაქტორები, თუნდაც დაბინძურებული ჰაერი, მედიკამენტები, ვირუსული ინფექციები, ესეც ხომ არ უწევს პროვოცირებას ამ აუტიზმის ჩამოყალიბებას. სამწუხაროდ არც ეს არ არის დადგენილი, თუმცა რაღაც ზეგავლენაც მაინც ახდენს ის ორსულობის პერიოდში ვირუსული ინფექცია, სტრესის ზემოქმედება, ანუ ამას ვერავინ ვერ გეტყვით, რომ ახდენს ზეგავლენას ეს და იწვევს აუტიზმს ან თუ სხვა რამეს, მაგრამ როგორც ასეთი მაპროვოცირებელი ფაქტორებად შეგვიძლია ჩავთვალოთ, მაგრამ არა გამოვწვევ მიზეზად. და ბოლოს ისევ თქვენი რჩევები და რეკომენდაციები მშობლებისთვის, აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების მშობლებისთვის, რას ურჩევდით? მათ, ვინც ახლა აღმოაჩინა ეს დიაგნოზი, მათ ვისაც უკვე აღმოჩენილი აქვს ეს დიაგნოზი, როგორ უნდა ჯერ გაითავისონ, რა თქმა უნდა, ამ დიაგნოზის შესახებ ცნობები და შემდეგ როგორ უნდა იმოქმედონ სამომავლოდ? ჩემი რჩევები მშობლებისთვის პირველი რა იქნება? არ უარყონ ეს დიაგნოზი. ეს დიაგნოზი ნამდვილად არსებობს და არსებობს ამ დიაგნოზის მქონე ბავშვები. აუცილებლად პირველი როგორც კი რაიმე შეამჩნევენ ბავშვის განვითარებაში, ნებისმიერი სახით რაც არ მოეწონებათ, აუცილებლად მიმართონ დროულად სპეციალისტს, რომ სწორი რეკომენდაციები მიიღონ და სწორად იმუშაონ ბავშვებთან. აუცილებლად არ უნდა შეუძღუდონ ბავშვებს სოციალური ურთიერთობები, იმიტომ რომ მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ბევრი რეაბილიტაციური ღონისძიებებით უნდა დააკავონ, ბევრ ღონისძიებაში უნდა ჩართონ.
მართონ და ამაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მარტო მშობელი არა, ოჯახის წევრებიც ჩართული უნდა იყვნენ. ამაზე ინფორმირებული უნდა იყვნენ და არიან კიდევაც ბაღის მაღზდელები, სკოლაში პედაგოგები და პედიატრები. ანუ ამ ბავშვის განვითარებაში ჩართული უნდა იყოს ყველა. და მშობლებს რას ვურჩევ? პირველ რიგში ალბათ აუცილებლად დროულად მიაკითხონ სპეციალისტს, რომ დროულად მოხდეს დიაგნოზის დადგენა, რომ დროულად დავიწყოთ რეაბილიტაციური ღონისძიებები. ანუ ამით იმის თქვა მინდა, რომ არ დამალონ რაღაც თუ არ მოეწონებათ ბავშვის განვითარებაში და აუცილებლად მივიდნენ სპეციალისტთან, ნუ დასაწყისში ეს პედიატრი იქნება თუ სხვა. და რას ურჩევთ დანარჩენ საზოგადოებას, ვისთანაც უწევს, ან მოუწევს აუტისტის მქონე ბავშვებთან ურთიერთობა და როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენ თუნდაც და როგორ რა რეკომენდაცია ექნება თქვენი მხრიდან, რომ მათ გავუმარტივოთ სოციალური ადაპტაცია. ეს ამ დიაგნოზის მქონე ბავშვები არიან განსაკუთრებულები, მართლა განსაკუთრებულები. მიდგომას რაც შეეხება, მე თუ მკითხავთ, არ უნდა გქონდეს მათგან რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება. როგორც ჩვეულებრივ ადამიანებთან ვურთიერთობთ, ისე უნდა ვურთიერთოთ მათთანაც, რომ რაღაც გარიყულად არ იქცენ თავი, მაგრამ ჩვენ თვითონ საკუთარ თავში უნდა გქონდეთ გაცვიცნობიერებული ამ დიაგნოზის არსებობის შესახებ, რომ შესაბამისად დამოკიდებულებაც გქონდეს შესაბამისი ამ ბავშვებთან. და ნუ არ უნდა გავრიყოთ, რა თქმა უნდა, ამაზე ეხაც ვიტყვი და ყოველთვის, რომ არ მოხდეს ამ ბავშვების რაღაც ცალკე ყოფნა, ცალკე გამოყოფა და რაღაც ქუჩაში როცა დაინახავ, ეს განსხვავებულია და რაღაც გამოარჩიოს ხვებისგან. ანუ დამოკიდებულება უნდა იყოს ისეთი, როგორც ჩვენ თანატოლებთან და მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თინათინ, ასეთ საინტერესო საუბრისთვის, თქვენი რჩევებისთვის და რეკომენდაციებისთვის. იმედია ძალიან სასარგებლო რჩევები და ინფორმაცია მოგაწოდეთ დღეს გადაცემა პრევენციაში. გადაცემა ამით დასრულებულია, დაგემშვიდობებით თქვენს და ჩვენი გადაცემა მომავალ ორშაბათს ისევ ჩვეუდროს რადიო Georgian Times-ის ეთერში გავანახვამდის. რადიო Georgian Times-ი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3